სამაგალითო ნათესა. მამაშენს ჰქონდა რამოდენიმე დიპლომი, ბევრი პორნო კასეტა და სიმულაკრული პრივილეგიები. აი ასეთი ზედმეტად მემარჯვენე იყო. რელიგიური არგუმენტებით და მონუმენტური ერექციით იდგა ხოლმე ღია ნაციორთან და ცარიელ კონტეინერებში ეძებდა ოჯახური სიმბიოზის დიქტატურაში გამყარების გზებს. ცდილობდი მისგან მესწავლა, როგორი არ უნდა ყოფილიყავი და მონდომებით ვანაკუწებდი ჩემს გენეტიკურ უნიფორმას, შეზღუდულ სამგანზომილებიან სივრცეში. დაწყვილებისა და გამოკვლევების ინფანტილიზმთან ბრძოლაში, გადაღრილ გულის სიღრმეში ოცნებამდე მეპოვნა რაიმე. გადამალული პოეტური ტექსტი, უსირცობით გატანჯული მამის, პერსონალური ფანტაზიების ანარქისტური მანიფესტი, მშობლების ორგიების ამსახველი ფოტომასალა, ციფრული ანგელოზები, ყველაფრისგან თავისუფალი ბედნიერი სახეები. ეს იქნებოდა ჭეშმარიტად მხატვრული მომენტი, შავი ხვრელი ყოველდღიურობაში. ამ აკადემიური დაქვემდებარების აყრალობულ სანაკვეში გადავიქცეოდით საერთო შეთქმულების წევრებად და ჩემი მარტოობის გიგაბაიტები შემცირდებოდნენ ნარკოტიკული სიამოვნების მიკროგრამებამდე და თუ კი ჩვენი განცდები უკვე მოვლენებია, რეალობა კი არსებობს მხოლოდ დამკვირვებლების ტვინში. მე ჩვენო ყოფილიყავი 10000-ობით პარსექს იქეთ, შორეული ობსერვატორიიდან მოცქირავი ცნობის მოყარე ჰუმანოიდი, აუცილებლად მომწონო სიფათით და გრძელი თავით, რომელიც თუ კი ოდესმე დაიშჩებოდა გრავიტაციის წითელ მიწაზე, იქნებოდა ნაკლებად მელანქოლიური ნატურა და მამის მოჭრილ თავს კარადაში, რომელიმე დიდი პოეტის ტექსტებს შორის შეინახავდა.